Я разбираюсь с Англией. Ესენია. ორი დღეა თქვენთვის ვინახავთ, მაგრამ მყიდველი იცოცხლე არ დაილევა. ისე, როგორც გითხარით. თვითონ თუმანი ღირს. დურესავით ვიცი, გულაშელებს წყავს გააძროთ, ერთი სამათ მიყიდით. სულის აწყვეტის ვაიცარგეშიდი ახუცესო ცეცხლის პასტრომადე ა სულწაწმედილები თქვენ ხართ არა მე რა თელ ჩემ შემოსავალს ღვთის საქმეს ვახმარ ეს უნდა გირი ომარს მიარქი ჩემგან ამ წინდა გიორგის წელს რამდენად გაყიდი ხუცესო ა სულ შეშეჩვენებულო არ ხომ არ მოგძულებია. და ამდენ ხან საფაქიდან ეტა. რა ვიცი, არ ჩანს რაღაც. დასწეულოს ღმერთმა. აბა ასე ვიდგე და უცადოთ. გამარჯობათ. ღმერთო დიდებულო რავაშკაცია, ცხონებული ჯანსია. დიდებული ხარ. ლუკაია ჩასტონ, ლუკაია ვიჟონ. გამარჯობათ. ადონის გუა სიცოცხლეს. გაგიმეს ბატონო. ო. ჩვენე. ვინა ეს კაცი? მომკაცია ტარბა. ადრე ყაჩაღობდა, დაჭერილი იყო და გამოიქცა. აფაკიძის გარდა. იცი აფაკიძეს სისხლი ჩაექცა. სხვა მოთავენიც არია. ეს მანჯი აქ არის? არის. მანი. არის. გერგენჯია. არის. ლომია. არის. ტარბებიც აქ არიან, ორნი. იცი ტარბებს მე მოვული. ისინი ერთად უნდა შეიბღრა. ჯიქია. ყველგან ჩვენი ხალხი უნდა დადგეს. ჩიტიც ვერ უნდა გადაფრიდეს ეკლესიის გალავანზე. ნუ ფიცხობ არ და თავის შეკავება გმართებს. თუ ძმა ხარ ჭკუისავლებას თავი დაარებე. გმარა, რისი თავ შეკავება? აქ დაუზოგავი კლასობრივი ბრძოლა. იბრძანით.